პირველი, ესე იგი, პირველი შეკითხვა არის ასეთი. Selfie square-ი დამიობდა თლიანი პარკში ჩავდა და დაობდა. Როგორ შეიძლება მოიქცე რომ მივიღო და შემდეგ ეს შეკითხვა ცოტა გძელდება. Პირველი რიგში ესე იგი არ გიქნება რომ რაღაც ადამიანმა ჭურჭელი გამოყოს საამისოთ არის ხის ჭურჭელი რაღაც ისეთი რაც სადაც აერი მოძრაობს რომ სახში რომ მიიტანს დაჭრას უნდა ეს selfie square-ი რაღაცა საგანგებოდ დანაც გამოყოფილი კონდეს იმისთვის რომ ხატების კუთხეში კონდეს და სხვა არაფერში არ იხმარს იმ დანას და როდესაც ეს რაღაცა მოწესრიგებულად ექნება ადამიანს უფრო ნაკლებად დაუობდება და თუ მივიტანთ პირდაპირ პარკით და დავდებთ სახლში და აღარ გაგვახსენდება ერთი კვირა დაუობდებათ ანუ დაუდევრად მოქცევის შემთხვევაში დაუობდება თავისთავად ცხადი შეიძლება მიიღოს ადამიანმა რამდენადაც შეძლებს. უნდა მიიღოს და ეს იქნება მისი მხრიდან რაღაცა. ოღონ მიიღოს ისე კი არა რომ რაღაცა როგორც პური ისე გააცხელოს და დაალბოს და რაღაც. შეიძლება რაღაცა დაჭრას წვრილად და ისე მიიღოს. ძალიან მაგარია. Ორ შემთხვევაში ჩვენი დამოკიდებულება ის უნდა იყოს, რომ სიწმინდის მიმართ რაღაცა მოგძალება უნდა გქონდეს. სიწმინდე ნაკურთხი წყლის მიმართ მოგძალება, ნაკურთხი ზეთია სახლში, კანდელი ანთია თუ ხატებია თუ სხვა. უნდა რაღაცნაირად მოწესრიგებული უნდა იყოს ჩვენ სახლში ეს ყველაფერი. მორწმუნე ადამიანზეა ლაპარაკი და ზოგჯერ არის ხოლმე ესეც, რომ აი მორწმუნე ადამიანი ვიღაცას წაუღებს selfie square-ს. აი იმას მინდა რომ selfie square-ი წაუღო. ხო, მაგრამ მე ვეუბნები რომ ის თუ არ გაუფრთხილდება, შენც დამნაშავე იქნება. იმიტომ რომ ჯერ გამოარკვია იმისთვის selfie square-ი რას ნიშნავს. შეიძლება მისთვის სულაც არაფერს არ ნიშნავს ის selfie square-ი. შენ კი გინდა როგორც მორწმუნემ სიწმინდე მიუტანო მას. მაგრამ მისთვის შეიძლება ეს არაფერიც არ არის, ანუ არ გაუფრთხილდეს. Და არც მოიხმარეს. ეს იმისთვის არის, კი არა, რომ სუვენირია და სახლში იდოს, რომ აი selfie square-ი გოქვს. ეს იმისთვის არის, რომ დაანაწევროს პატარება დილით, როდესაც ილოცებს, მიიღოს როგორც სიწმინდეთ, ეს ნაკურთხი წყალი და selfie square-იც. სპეციალური ლოცვაც კი არის selfie square-ისა და ნაკურთხი წყლის მიღების წინ, რომ ესეც ლოცვით მოხდეს. იმ ლოცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და სანამ ვინმეს რამეს მიუტანთ, აი როგორ წერია სახარებაში რომ ნუ დაუფენთო მარგალიტებსო, ნუ დაუყრით წინო ძაღლებს და ღორებს. ანუ ვისაც არასწამს და მისთვის ეგ არაფერს არ ნიშნავს, ის სიწმინდე არ უნდა მიუტანო. იმიტომ რომ არ გაუფრთხილდეს შეიძლება.